გახსოვთ. კონკურსი დამწყები მხატვრებისთვის შექმენის შედი კალენდარი და ასევე ლიტერატურული კონკურსი ჩვენი თავგადასავალი ბორჯომში საზეიმოდ დაიხურა. დაჯილდოების ცერემონიალზე გამოვლინდნენ საუკეთესოები როგორც მხატვრების, ასევე პროზაიკოსებს შორის ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით კონკურსები უკვე მესამე წელია რაც იმართება, თუმცა წელს ორივე კონკურსი ერთდროულად გამართა და მასში საქართველოს ყველა რეგიონის 36 ახალგაზრდა ჩაერთო. კონკურსანტების მიერ შექმნილი ნახატებით 2017 წლის კედლის კალენდარი აიკინძება, ნაწარმოებებით კი წიგნის კრებული გამოიცემა, რომლის პრეზენტაციაც წლის ბოლოს არის დაგეგმილი. კონკურსის განმავლობაში შემდგომ მონაწილეებმა აი ამ არჩეულებრივ ადგილზე ბორჯომის ხეობაში შექმნეს როგორც მხატვრობის კუთხით 12 ნაწარმოები და ასევე შეიქმნა 24 ნამუშევარი ლიტერატურის ჟანრში,